დღეს დავხარჯავ 12,000 ლარს ბათუმში. წავედით ერთად ვნახოთ როგორ გავატარებთ დღეს. პირველ რიგში ავირჩიე საპრეზიდენტო ნომერი. სანამ ჩემი ნომერი მზადდება, მე ავირჩიე, რომ დღე დავიწყო საუზმით. როგორ შეიძლება ეგეთი ლამაზი დღე დავიწყო საუზმის გარეშე. სტანდარტული საუზმის კერძების გარდა ავირჩიე ბენედიქტი ორაგულით. ჩემი ნომერი უკვე მზად არის, სადაც დამხვდება უდიდესი მისაღები და ამას შეხედეთ რა მხელა ჭერია. ჩემი საძინებელი, ამას შეხედეთ ღმერთო, რა მხელა საწოლია. მთავარი გმირი ამ ოთახის. ეს არის ჩემი პირადი მარმარილოს აბაზანა. ხედი, ხედი, ხედი უნდა ნახოთ. მთავარი ხიბლი ამ ოთახის, რის გამოც ღირს 4000-ის გადახდა, ეს არის ეს აივანი. ულამაზესი მზის ჩასვლა დაგხვდებათ და საუკეთესო განტვირთვა ხდება აუზზე და სხვათა შორის ზუსტად აი ამ ამიდის დროს მიიღებ საუკეთესო რუშს. წყლის პროცედურების მერე წავედი სპაში, სადაც გავიკეთებ ჩემ საყვარელ მასაჟს. მე ავირჩიე ჩემი საყვარელი მასაჟი Discovery. ეგეთი სასიამოვნო დღის მერე შეფი შემპირდა გემრიელი ვახშმის მომზადება. ჩემი კერძები მზად არის. შეფი ყველანაირად გაითვალისწინა ჩემი სიყვარული აზიური სამზარეულოს მიმართ, ამიტომ აქ მაქვს ორი აზიურად მომზადებული კერძი და ცალკე ორი იტალიური კერძი. ვახშამი იყო უგემრიელესი, ძალიან დიდი მადლობა შეფს. თქვენ კი კომენტარებში დამიწერეთ რაში დახარჯავდით 12,000 ლარს ბათუმში.